არის მეგობრობის სკოლის საუკეთესო წრები და პერიოდი გავიხსენოთ. დღეს ამ შეხვედრას ესწრებიან ქალბატონი ლილის თანაკლასელები და მე მათ სურს სუსტავის მოგონებანი გარდასულ დღეთაის საოცარი ბავშვობის ხანა, პერიოდი რომელიც ერთმანეთთან აკავშირებს და პოეტის საუკეთესო მოგონებად იქცა გავიხსენოთ. ბატონო ჩვენთხო ხოდ გავიხსენოთ ის პერიოდი, ის დაუვიწყარი დღეები, როგორი მოსწავლე იყო ქალბატონი ლილი. ქალბატონი ლილისთან მიწოზი ვარ მე რობერტის და ეხლის მეგობარი ვარ და სარბაზი გვარული ძეიდა ხელავი და ისა რა ვიცი რა ვქო 50-53 წელი წავიდა თითქოს გამოიფურცლა უცბად როცა ამ წიგნს კითხულობდა ეს თემები თავად იმ დიდი სიყვარულის, იმ დიდი ძმობის, იმ დიდი რაღაც სულივი თბილის, რა ჩვენ ერთმანეთთან ჰქონდა. ჩემი მეზობელი ოჯახი კიდევაც გამიხსენა, აბა ის მას გავახსენდით, რომ ქალბატონ ლილისი და ისეთი დიდი სიახლოვე არ ჰქონდა. უდიდესი ულამაზესი ხალხი, ბაბი ოსტასი ხალხი, ერთმანეთს ვიცავით, ერთმანეთს ვერ ვიკავით, ერთმანეთთან ჰქონდა ძმობა, ურთიერთობა და არასოდეს არ ჰქონია ჩვენი სამბავი, რომ ეს მე ქართველი ვარ, ეს ებრაელია და რაღაც რაი და ერთი სიყვარულით, ერთი წყობით, ერთი გაგებით ვიყავით. და ეს ჩვენი სიძლიერეა ალბათ. ჩემი რობერტი აგერ ახსენა ჩემმა უჩანა. ჩვენი თანაკლასელი იყო. დიდი სიყვარული ჰქონდა მართლაც ბაზარში ფუცკერავდა მისი მამა და მთელი ოჯახი მართლაც იკრიბებოდა. პატიოსნების სინგლისის ნამუსის და ადამიანობის გასახიერება. ჩვენ როგორ შეიძლება რომ ებრაელი მეგობრებს არ ჩავეხუტოთ გულში ჩვენი ძმობი, ჩვენი სიყვარული, ჩვენი ადამიანობა, ჩვენი სიგათით. როგორ შეიძლება რომ სიგათე მისცეს რობერტის და მის ოჯახს, ჩემი სოფოსეთი ეშური და ვიწყო ჩემი თანაკლასელი. დიდი და ლამაზი კაცი, რომელიც რაღაც ცოცხალი აქ არის. კიდევაც როგორ იქნება ვინიცის თორემ ერთად შეხვდა რენექსი ლაბრაგო ისრაელის და საქართველოს მიწის ქვეშეთში. ლავ გავარძევნო ჩვენი ძმობა და სიყვარული. ბერტო, ათი საკითხები ყოფილიყო, ერთი მაგარი ლექსი დავამთავრებ. თუ შეიძლება რა? ეს დიდი ხნის რა არის და წერილი, შეიძლება ისიც არ არის რაღაც მაინაც. და პოეტური და თუ რაღაც მაინაც, მაგრამ ჩემი რა თქვა მია და მაინც მინდა რომ თქვა თუ მაგასა და ისე როგორც აგიგო. თალი ცრემდი თანამე ვთქვა რომ გიცხერთ. გული ეგარ მიჩერდება სამილეში. საქართველოს გენატრებაც მე მოიშალე. თან შობლიურ სამშობლოში მამულეთში. და ვიჭირდა, განახლა აღარ ვიჭირს. ყურადა გვაქვს ბალაბანის შეგონება, იმედი გვაქვს თქვენი გულის თქვენი ნიჭით, ჩემო ტკბილო ისრაელო მეგობრებო, ადონაი და ქრისტე ძლიერო, შენ ააყვავე ეს ქვეყანა, იმე რამიერ და ორიერის, ორი მოძღვრის საბედნიეროდ, შალომი მუდამ, ლეხაიმი, მრავალჯამია.